საბედნიეროდ კლავაც პრიორიტეტულად ხმარდება ამ სოციალურ გამოიწვა სურვილები მასთან დაკავშირებით, რომ დაწყებული პენსიის ოდენობის გაზრდიდან დამთავრებული სოციალური უზრუნველყოფის სხვა საკითხებით, როგორიც არის მედიკამენტებით უზრუნველყოფა, მკურნალობაზე ხარჯების გაწევა და სხვა, ყველა ამ მიმართულებით ბუნებრივია, რომ გაგრძელდება ანალოგიური დამოკიდებულებით მუშაობა. აქ დასახელდა ისეთი პრიორიტეტული მიმართულებები, როგორიც არის მაგალითად დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობაზე ზრუნვა, რომელიც განსაკუთრებული ინტერესია, ებათ მოდიორგუმაც აღნიშნა ამის შესახებ, ან სოციალური მხარდაჭერის ისეთ პროგრამები, როგორიც არის ბავშვზე ზრუნვა და ასე შემდეგ. ყველა ამ მიმართულებით არის დაფიქსირებული ზრდა და სამომავლოდაც, რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანია, აღინიშნოს, რომ ნარჩუნდება ყველა ეს საკითხი, როგორც პრიორიტეტი არა მხოლოდ ჩვენი სამინისტროსთვის, არამედ ზოგადად მთავრობისთვის.